ჩრდილოეთ კაროლინას შტატის საკანონმდებლო ორგანომ სკანდალური კანონის გაუქმება ვერ მოახერხა. ლაპარაკია კანონზე, რომელიც ტრანსგენდერ მოქალაქეებს ავალდებულებს საზოგადოებრივი ტუალეტით დაბადების მოწმობაში ჩაწერილი სქესის შესაბამისად ისარგებლონ. გადაწყვეტილების მიღება შტატის საკანონმდებლო ასამბლეაში, სადაც უმრავლესობა რესპუბლიკელებს ეკუთვნით, დაძაბული განხილვა უცხოდა. Штатის გუბერნატორმა როი კუპერმა, რომელიც დემოკრატიულ პარტიას წარმოადგენს, ასამბლეის წევრთა გადაწყვეტილებას სამწუხარო უწოდა. დღეს კანონმდებლებს ჰქონდათ შანსი გაეკეთებინათ სწორი არჩევანი ჩრდილოეთ კაროლინასთვის, მაგრამ მათ ეს არ გამოუვიდათ. მე უკმაყოფილო ვარ იმით, რომ რესპუბლიკელთა ლიდერებმა არ შეასრულეს თავისი დაპირება. სკანდალური კანონი მიმდინარე წლის მარტიდან მოქმედებს. ამ კანონის გამო რიგმა მსხვილმა კომპანიებმა, არტისტებმა და სპორტსმენებმა შტატს ბოიკოტი გამოუცხადეს. ისინი მიიჩნევენ, რომ ამ კანონით სექსუალურ უმცირესობათა უფლებები ირღვევა. ექსპერტების გაანგარიშებით, ბოიკოტის გამო შტატის ეკონომიკამ რამდენიმე მილიონი დოლარი დაკარგა. კანონის მომხრეები ამბობენ, რომ ისინი ტრადიციულ ოჯახურ ფასეულობებს და საზოგადოებრივ წესრიგს იცავენ. კანონის მოწინააღმდეგეები კი მასში დისკრიმინაციის ელემენტებს ხედავენ. მაისში შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტრომ ჩრდილოეთ კაროლინის ხელისუფლებას წერილი გაუგზავნა, რომლითაც შეატყობინა, რომ აღნიშნული კანონი სამოქალაქო უფლებებზე ფედერალურ კანონმდებლობას ეწინააღმდეგებოდა. იუსტიციის სამინისტრო შტატს ფედერალური დაფინანსების შეწყვეტითაც დაემუქრა. შტატის ხელისუფლებამ საპასუხოდ იუსტიციის სამინისტროს სასამართლოში უჩივლა.